მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი ჩიქობავა და ამ ვიდეოში იხილავთ ფსიქოილუზიის ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ მეთოდს, სახელწოდებით ჰიპნოზური წევა. სანამ ვიდეოს ყურებას გააგრძელებთ, გეტყვით, რომ ჩემს კურსზე განთავისუფლდა რამოდენიმე ადგილი, ასე რომ სურვილებს შეგიძლიათ მომწეროთ ჩემს პირად Facebook page-ზე, რომლის ლინკიც აუცილებლად იქნება მითითებული აღწერაში. რაც შეეხება ვიდეოს, დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი თქვენთაგან ნანახი არ იქნებათ, ხოლო რაც შეეხება დადების მიზეზს, არის ის, რომ ეს მეთოდი ყველაზე კარგად ასახავს ფსიქოილუზიას. მე კი დადებითი ემოციები დავსებას გისურვებთ. წარმატებები. გიორგი ჩიქობავა, 25 წლის ფსიქოილუზიონისტი. ადამიანები ყოველდღიურად ვაკვირდებით ჩვენს მიერ წარმოთქმულ სიტყვებს. არ ვაკვირდებით, თუ როგორ მოქმედებს ჩვენს მიერ წარმოთქმული სიტყვების სხვა ადამიანი. დღეს თქვენთან ერთად ვეცდები დავამტკიცო, რამხელა ძალა აქვს სიტყვას. რას ხედავ ჩემს ხელზე? მე შენს ხელზე ვხედავ კარტის დასტას. მარჯვენა ხელი ასწიე. მარჯვენა და დასტას შეხედე, მსგავსად მოგედა ხელი. კარგი. 3, 2, 1 ასწიე. ასე. ძალიან მარტივია, ხო მართალია? კი ბატონო. ხალებს შემოხედე და გონებაში უბრალოდ ჩაიფრე ნებისმიერი ნივთი, რაიმე მძიმე ნივთი, რის დაზვრასაც ფიზიკურად ვერ შეძლებ, კარგი? თვალები დახუჭე და არ გაახლა სანამ ამას მე არ გეტყვი, კარგი? კარგი. და იფიქრე ამ ნივთზე 3, 2 და 1, სათი და ასე. აწიე როიტო. აი გერა. გიგი, მიდი გიგი. გერა. გიგი. გიგი გიერი ბუტონი ხარ. რა იყო ნივთი, რომელზეც ფიქრობდი, რომელიც ვერ დაძლია ფიზიკურად? ყველა დაგვისახელი. როიალი იყო რა. მინდა წარმოიდგინო, რომ ამ დასტაში მოთავსებულია 52 ცალი როიალი, რომელსაც შე ფიზიკურად ვერ დაძლევ, კარგი? თავი თქვენი დახმარება დამჭირდება. რა ვქნა? როდესაც ის დავატკაცულებ, უბრალოდ გიგის მისამართით მინდა თქვათ შემდეგი ფრაზა. გიგი, შენ არ შეგიძლია. გამომართვით ფასთან. ორი თითი მოკიდე და ჯერ არ გამოსწიე. გიგი, შენ ეს არ შეგიძლია. შეგიძლიათ სადა. გეუბნები არ შეგიძლია. გიგი რა მოიწინი? არ შეგიძლია. არ შეგიძლია. არ შევიძლია ხალხო. წესები შევცვალოთ ბატონო დავით. გიგი, შენ ეს შეგიძლია. გიგი, მიდი გიგი.